ძირფასო მოქალაქეებო, გთხოვთ მოისმინოთ ევროკავშირში უვიზო მიმოსვლით სარგებლობის წესები. უვიზო მიმოსვლით ისარგებლებენ ვიზიტორები 180 დღის განმავლობაში, მაქსიმალური 90 დღის ვადით. გაითვალისწინეთ, რომ სამუშაო და გრძელვადიანი სასწავლო ვიზიტის შემთხვევაში საჭირო იქნება შესაბამისი ქვეყნის საკონსულოს მიერ გაცემული ვიზა. შეგახსენებთ, რომ უვიზო მიმოსვლა ძალაში შევა ევროკავშირთან სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის შემდგომ. სასიამოვნო მგზავრობას გისურვებთ.